გამარჯობა თქვენ უყურებთ ამერიკის ხმას და ყოველკვირეულ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან მე იამე ორმაშვილი ვარ 9 აგვისტოს ბელარუსში ჩატარებული საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ქვეყანაში საპროტესტო დემონსტრაციები არ წყდება. ქუჩაში გამოსული ხალხი პრეზიდენტ ლუკაშენკოს არჩევნების შედეგების გაყალბებაში ადანაშაულებს და მას ახალი არჩევნების დანიშნვას თხოვს. ლუკაშენკო მოთხოვნაზე, მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე უარს აცხადებს. როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები ბელარუსში? რა გეგმა აქვს ოპოზიციას? ამ და სხვა რამდენიმე საინტერესო თემაზე ცოტა ხნის წინ ბელარუს აქტივისტ ვადიმ პროკოპიევს ვესაუბრებ. სულ რამდენიმე წუთში შემოგთავაზებთ მასთან ინტერვიუს. მანამდე კი ჩემი კოლეგა ქართლო შარაშენიძე ისაუბრებს იმაზე, თუ როგორ ვითარდებოდა საპროტესტო ტალღა ბელარუსში. ოციტრია ევროპის უკანასკნელი დიქტატორი 26 წლიანი მმართველობის მანძილზე არ ნახულს ხედავს მინსკსა და ბელარუსის სხვა ქალაქებში ასობით ათასი დემონსტრანტი მისგან წასვლას ითხოვს ანალიტიკოსები ფიქრობენ რომ ლუკაშენკოს რეჟიმის შემოდგომა დადგა მაგრამ როგორც ჩანს ლუკაშენკო წასვლას არ აპირებს მისი რეჟიმი 20 დღეა არბევს სცემს აკავებს და კლავს ბელარუსი ხალხი კი 9 აგვისტოს შემდეგ ხელახალ და სამართლიან არჩევნებს ითხოვს მას შემდეგ რაც ლუკაშენკომ არჩევნებს ნებში ხმათა 80%-ით უპირობო გამარჯვება გამოაცხადა. ბელარუსის საზოგადოება როგორც ჩანს თანმიმდევრულია. ისინი მხარს უჭერენ მშვიდობიან ახალი არჩევნებისკენ მიმავალ გარდამავალ პროცესს, მათ შორის დროებითი ხელისუფლების იდეას. ისინი მარტივ სამართლიანობას ითხოვენ. ითხოვენ რომ მათი ხმა ესმოდეთ. იმედი მაქვს ამრთული ვითარებიდან მშვიდობიანი გამოსავალი არსებობს. მაგრამ ამისათვის საჭიროა რომ ბელარუსი ხალხის ნებას პატივისცემ. მათ ძალიან მარტივი მოთხოვნა აქვთ. საქმე არ ეხება გეოსტრატეგიას, ევროკავშირს ან რუსეთს. მათ უბრალოდ ღირსეულ ქვეყანაში ცხოვრება სურთ. საპროტესტო გამოსვლების გეოპოლიტიკურ საფუძვლებს პროდასავლურ, პრორუსულ ან ანტირუსულ მიზნებს გამორიცხავს ლიეტუაში დევნილი ლუკაშენკოს მთავარი კონკურენტი, ყოფილი პრეზიდენტობის კანდიდატი სვიატლანა ციხონუსკაია. ბელარუსში რევოლუცია არ არის გეოპოლიტიკური, ის არ არის არც პრორუსული, არც ანტირუსული და არც პროევროპული რევოლუცია. ეს არის დემოკრატიული რევოლუცია, ეს არის ხალხის სწრაფვა, დამოუკიდებლად, თავისუფლად და პატიოსნად აირჩიოს თავისი ლიდერები და განსაზღვროს თავისი მომავალი. ბელარუსში არა ძალადობრივი რევოლუცია მიმდინარეობს. ციხონუსკაიამ ეს განცხადება ევროპარლამენტარებთან საუბრისას გააკეთა. მას შემდეგ ბელარუსის ოპოზიციის ლიდერს ლიეტუაში ოფიციალური ვიზიტით ყოფი ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილე შეხვდა. სტივენ ბიგანმა ლუკაშენკოს მთავრობის მიერ დემონსტრანტების წინააღმდეგ გამოჩენილი სისასტიკე დაგმო. თავისუფლება არა რამდენიმე იღბლიანის პრივილეგია, არამედ ყველა ადამიანის განუყოფელი და უნივერსალური უფლება. 9 აგვისტოს ბელარუსში ჩატარებული არჩევნები ამ სტანდარტს ვერ აკმაყოფილებს. ვგმობთ სისასტიკეს, რომლითაც ბელარუს ხალხს არჩევნების შემდეგ გაუსწორდნენ და მოუწოდებთ დაკავებულების გათავისუფლებისკენ. ასევე ვთხოვთ ბელარუსის მთავრობას და აკმაყოფილოს ეუთოს თავმჯდომარის წინადადება მხარეებს შორის დიალოგის გამართვასთან დაკავშირებით, შუამდგომლობის თაობაზე. ამის შემდეგ მაღალი რანგის ამერიკელმა დიპლომატმა ბელარუსში მიმდინარე პროცესები მოსკოვში ოფიციალური ვიზიტისას სერგეი ლავროვთან განიხილა. ბიგანმა მხარდაჭერა გამოხატა ბელარუსის სუვერენიტეტისა და ხალხის თვითგამორკვევის უფლების მიმართ. რუსეთის საგარეო უწყების მიერ გაკეთებულ განცხადებაში კი ვკითხულობთ. რუსეთი ამერიკასა და ევროკავშირს აფრთხილებს ბელარუსის შიდა საქმეებში ნებისმიერი ფორმით ჩარევის შესახებ. ლავროვის უწყება აცხადებს, რომ დაუშვებელია მინსკზე სანქციებით წნეხის განხორციელება. ცელების მცდელობა, რაც ქვეყანაში ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის ურთიერთპატივისცემით დიალოგის დამყარების პროცესს ხელშეუშლის. თავად რუსეთმა კი ლუკაშენკოს ღია მიმართვის შემდეგ ორმხრივი თავდაცვითი ხელშეკრულების ფარგლებში აუცილებლობის შემთხვევაში დახმარება აღუთქვა. საერთაშორისო საზოგადოებისთვის ნათელია, რომ რუსეთი ფსონს კვლავ ლუკაშენკოს ედებს და მას სრულ მხარდაჭერას უცხადებს. რეგიონის ექსპერტებისთვის რთული სათქმელია, როგორ გაართმევს ბელარუსი თავს მძიმე პოლიტიკურ კრიზისს, თუმცა ფიქრობენ, რომ ძველებურად აღარაფერი იქნება. ქართლო შარაშენიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.
Лукашенкос оппоненти са президенту арчевнепши Свиатлана Циханovskaya Лиетуас апарებს თავს. Ის თითქმის ყოველდღიურად გამოდის განცხადებებით იქიდან და მომიტინგეებს ამხნევებს და მოუწოდებს რომ საპროტესტო ტალღა არ დაიშალოს და არ განელდეს იმ დრომდე სანამ პრეზიდენტი ახალ არჩევნებს არ დანიშნავს. Конкретно, драгегмеби აქვს ოპოზიციას, როგორ აპირებენ ისინი შემდეგ ეტაპზე გადასვლას. Შეძლებს თუ არა თავად Циханovskaya ქვეყნის მართვას, რომელსაც 26 წლის განმავლობაში ერთი ადამიანი ედგა სათავეში. Გთავაზობთ ინტერვიუს ბელარუს აქტივისტთან. Вадим, спасибо вам огромное за Вадим, დიდი მადლობა ჩვენთვის დრო რომ გამონახეთ. Გითხარით, რა ხდება ახლა ბელარუსში? Ну, мы с вами понимаем. Асету ისე медиа საშუალებების განგვესმის რა ხდება. Тумса медиит информация упро гуян вцелдеба. Ме схадея рандомиме цқаростан да Минсктан уцвет кавшевши вар. Лукашенком вер шезло протестис энергиис чацхроба да эс ძალიან карги сиахлея. Ис насаде методабит исаргеблепс. Ерти рам схадея ром энергия арчамсхрела да ром Лукашенко умсиресобашия. Полозе стори рам ки иса ром момитингеებს Светлана Циханovskayas голдаквал оппозиция даваркват. Твитон Светланам განცხადება გააკეთა და თქვა რომ ქვეყანაში დემოკრატიული რევოლუცია ხდება. Შეგიძლიათ ახსნათ, რას ნიშნავს ეს? Можете объяснить, что это значит? Ну, это означает, что вот ეს იმას ნიშნავს, რომ არჩევნების ის გაყალბებული შედეგები 80000 წინააღმდეგ თამამად უნდა შევატრიალოთ. Амаში математиკური სიმართლეც იქნება. Ჩვენ სინამდვილეში დიდი გარღვევა მოახდინეთ, ისინი გაყალბებაში გამოვიჭირეთ. Цхадия демократиული революция შეგვიძლია დავარქვათ ნებისმიერ მოძრაობას, რომელიც ამბობს, რომ უმრავლესობის ხმას არ უსმენენ, რომ მათი ხმები სრულიად თავხედურად მოიპარეს და უმცირესობა ცდილობს ძალისმიერი მეთოდების გამოყენებით ძალაუფლება შეინარჩუნოს. ხალხს კი ეს არ სურს. Ამ სიტუაციის გადასაჭრელად სულ რამდენიმე გზა არსებობს. Ასევე კარგად გვესმის, რომ ლუკაშენკო ყველანაირად ეცდება სავარძლის შენარჩუნებას. ეს კი სრულიად გასაგებია. 1996 წლის შემდეგ მისი საქმიანობიდან გამომდინარე, მას სასამართლოში კარგი არაფერი ელის. ამიტომ მისი ერთადერთი სტრატეგიაა ნებისმიერ ფასად ძალაუფლებაში დარჩეს და თუ მის სიცოცხლეს და ფულს კოლოსალური საფრთხე შეექმნება, ქვეყნიდან გაიქცეს. აი ეს ორი გამოსავალი აქვს მას. ამის გამო ის ძალაუფლებაში დარჩენას ყველანაირად ეცდება. Მშვიდობიანი პროტესტი არ არის პასუხი იმაზე, თუ როგორ ჩამოვართვათ მას ძალაუფლება, რადგან ეს ადამიანი მისდათმობას არ აპირებს. Თუმცა ეს არც იმას ნიშნავს, რომ მშვიდობიანი პროტესტი უშედეგოა. Ჩვენ კარგად გვესმის, რომ სისტემური პოლიტიკური ინსტიტუტების უქონლობის პირობებში, პოლიტიკური კულტურის ქონის გარეშე, საპარლამენტო ოპოზიციაზე გათვლას ვერ გავაკეთებთ. ლუკაშენკომ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ეს ოპოზიცია არ ყოლოდა. Очень важно и очень интересно. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხია. Მას შემდეგ რაც ბელარუსში საპროტესტო დემონსტრაციები დაიწყო, ვაშინგტონში ხშირად ისმის კითხვა, თუ როგორი სცენარით შეიძლება განვითარდეს მოვლენები მინსკში, უკრაინული, ქართული, სომხური. Ეს იქნება ბელარუსული. Ამის თქმა ახლა უკვე ნამდვილად შეიძლება. Ეს იქნება ბელარუსული სცენარი ზოგიერთი ხავერდოვანი, მშვიდობიანი და ნაკლებად მშვიდობიანი რევოლუციების ელემენტით. Твитон Светланам თქვა, რომ ეს არ არის გეოპოლიტიკური ბრძოლა. თქვენი აზრით, რას ნიშნავს ეს? Რატომ არ არის ეს ბრძოლა გეოპოლიტიკური? Я думаю, что она имела в виду то, что я сказал. Действительно, это Фикроб Маниси გულისხმა რაც მე ახლა ვთქვი. ეს რევოლუცია, რომელიც ხდება მინსკში, მიზნად არის ახავს ნატოში გაწევრიანებას ან ევროპასთან დაახლოებას. Იმედი მაქვს, რომ ეს მომავალში მოხდება. ყოველ შემთხვევაში, პირადად მე ამის იმედი მაქვს. Ასევე ეს რევოლუცია მიზნად არისახავს რუსეთისგან მოწყვეტას ან რუსეთთან ჩხუბს. რა თქმა უნდა, ის გულისხმობს სუვერენიტეტის დამოუკიდებლობის შენარჩუნებას. ამიტომაც ეს ფაქტის სწორი კონსტატაციაა. მიმდინარე მოვლენები ხალხის ამბოხება, რომელიც შიგნიდან დაიწყო. ეს ხალხის ნების გამოხატვა ნატოს და რუსეთის ფაქტორის გამოკლებით. ეს ნამდვილი ეროვნული რევოლუცია, რომლის ერთადერთი მიზანი სამართლიანი თავისუფალი არჩევნების ჩატარებაა, ყველა წესის დაცვით. Амаში დამკვირვებლების დასწრება, მედიაზე წვდომის მიცემა და კონკურენტებს შორის ნორმალური საკონკურენციო პირობების შექმნა შედის. თქვენი აზრით, რა როლს თამაშობს ამ ყველაფერში კრემლი? Მე დარწმუნებული ვარ, კრემლს არ ზინავს. ეს არ იქნებოდა მისთვის დამახასიათებელი. მათ ასევე შეუძლიათ ჭადრაკის რამდენიმე დაფაზე ერთდროულად ითამაშონ. კრემში საკმარისად მოპარული რესურსები. საქმე კლეპტოკრატიულ რეჟიმთან გვაქვს, რომელიც ბოროტი, ცინიკური და საკმაოდ სისხლიანია. ბელარუსით რუსეთში ბევრი ცნობილი ადამიანია დაკავებული, რომლებსაც კრემლთან დაკავშირებული კვლევითი ცენტრები აქვთ. მათ შემუშავებული აქვთ რამდენიმე სათადარიგო გეგმა. ბელარუსებმა ის უნდა გაითავისონ და მე იმედი მაქვს, რომ ამისთვის რაღაცას ვაკეთებ. Самхедро шечра ан ис рас რუსეთმა მწვანე კაცუნების ყირიმში გაგზავნით გააკეთა ბელარუსის შემთხვევაში რუსეთისთვის ხელსაყრელი არ არის. В
ფიქრობეს არ მოხდება, რადგან პუტინისთვის ეს პოლიტიკური სიკვდილი იქნება. დარწმუნებულია, რომ ლუბიანკა ყველაზე აქტიურად ჰიბრიდულ მეთოდებს გამოიყენებს, რაც უკვე დაიწყო. ასევე იქნება მძლავრი საინფორმაციო თავდასხმა. ეს უკვე ხდება. Лукашенко мат хелс уцхопс. Ман უკვე გაყიდა ქვეყნის სუვერენიტეტი და ვაშინგტონში და ბრიუსელში ეს უნდა გაიგონ. ახლა მთავარი ისაა, რომ დემონსტრაციების ენერგია არ ჩავარდეს. თავდაცვიდან შეტევაზე უნდა გადავიდეთ. გვჭირდება ნაბიჯ-ნაბიჯ სიარული, გვჭირდება მინსკი, რეგიონები, ზეწოლა ქვეყნის გარედან, მათ შორის ამერიკიდან. ძალიან კარგად გვესმის, რომ ამერიკას საკმარისი რესურსი აქვს, მათ შორის ფინანსური, დაზვერვის, რომ ატლანტის ოკეანის ამ ნაპირიდან წამოსულ განცხადებებს დიდი წონა ჰქონდეს. Санкциებზე საუბრობთ? Я говорю о комбинации методов. Первый метод საუბრობ მეთოდების კომბინაციაზე. Первый метод იქნება იმის ხმამაღლა თქმა, თუ სად არის მისი ფული. ჩემი მონაცემებით ესაა ყატარი, მალაიზია, დუბაი და საავადოდ ჩინეთი. Амазе უნდა ვისაუბროთ და ამერიკამ გამოძიება უნდა ჩაატაროს. ჩვენ ზუსტად ვიცით მისი ფინანსური სქემების შესახებ. Лукашенко судидеси финансовый потенциал აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ პუტინის სქემის მიხედვით მას შეუძლია ვაშინგტონში არსებული ლობისტური ძალები ჩართოს საქმეში. ეს არ უნდა დაუშვათ. ჩემი აზრით ეს რთული იქნება ვაშინგტონში ლუკაშენკოს გაყიდვა. Это будет трудно. Რთული იქნება. ასევე იმედი მაქვს, რომ ისეთი ქვეყანა, როგორიც ამერიკა, ჯერ ისევ მტკიცედ დგას იმ პრინციპებზე, რომლებზეც ის შეიქმნა. ადამიანის უფლებებზე, სიტყვის თავისუფლებაზე. უნდა გვახსოვდეს ის, რომ ლუკაშენკო ხალხს აწამებს, კლავს. მის სახელს მკვლელობები დიდი ხანია უკავშირდება. იმედი მაქვს, რომ წამება, მკვლელობები და ხალხის დამცირება საკმარისი იქნება იმისთვის, რომ მას სანქციები დაუწესონ. ლუკაშენკოს ამის ძალიან ეშინია. ბელარუსი ძალიან მნიშვნელოვანი მსოფლიო პრობლემაა და ქვეყანას დახმარება სჭირდება. ეს დახმარება უნდა იყოს სანქციების დაწესება, ფინანსური აქტივების ხმამაღლა გამოცხადება, პოლიტიკური ზეწოლა. Дипломатиური მხარდაჭერა უკვე გვაქვს. Майк Помпеოს მოადგილე ციხანოსკაიას უკვე შეხვდა. ეს კარგი სიგნალია. იმაზე კარგი ვიდრე ევროპელებისგან გვაქვს. სინამდვილეში ლიეტოვის გარდა ევროპიდან მტკიცე მხარდაჭერას ჯერ ვერ გრძნობთ. ბოლო 2-3 კვირის განმავლობაში ისმის კითხვა, რა მოხდება თუ დასავლეთის მხარდაჭერის აღმოჩენის შემდეგ პუტინი იგივეს იზამს, რაც უკრაინაში გააკეთა. Он не сможет. Но в Беларуси он не сможет, да? Мас ეს არ შეუძლია. ბელარუსში ამას ვერ შეძლებს. Украинаში სიტუაცია ისეთი იყო, რომ მან შეძლო საზოგადოებაში არსებული სხვადასხვა შეხედულებებით ბოროტა დასარგებლა, მათ შორის ტერიტორიული დაყოფით. ბელარუსში ეს შეუძლებელია. წარმოუდგენელია იმის დამტკიცება, რომ ჩვენ რუსული ენის წინააღმდეგი ვართ. წარმოუდგენელია იმის დამტკიცება, რომ ქვეყანაში რეგიონები ერთმანეთის მიმართ მტრულად არიან განწყობილი. ამას სალავიევ-კისელიოვები ერთადაც კი ვერ გაყიდიან. Вы хотите новые выборы, свободные, чистые. თქვენ თქვით, რომ გსურთ თავისუფალი და სუფთა არჩევნები. თუ ლუკაშენკო ამას არ დათანხმდა, თქვენი აზრით რა მოხდება? როგორ გამვითარდება დემონსტრაციები? რა არის თქვენი მომდევნო ნაბიჯები? Я рассчитываю, что ჩემი აზრით, მომიტინგეები, მათ შორის მეც, იმ დარჩენილ მცირეოდენ შიშს გადავლახავთ და გავაცნობიერებთ, რომ ლუკაშენკოს მხოლოდ ძლიერი პოზიციიდან ნათქვამი ესმის. ამიტომ მიმართავთ საზოგადოებრივი დაუმორჩილებლობის ყველა ფორმას, გაფიცვებს, დემონსტრაციებს რეგიონებში, მინსკში, ყოველ დღე. უნდა გამოვიყენოთ ყველა მეთოდი იმისთვის, რომ ეს ხელისუფლებიდან გაუშვათ. ეს არნიშნავს იმას, რომ ის აკეთეთ ავტომატით არ ირბენს. სხვათაშორის ეს კარგი ამბავი იყო, ძალიან სასაცილო და უხერხულიც კი. მასზე უამრავი ანეკდოტი შეიქმნა. კარგია, რომ ხალხი ამაზე იცინის. ეს შეშეს დაძლევისთვის კარგია. მე არ ვიცი ეს ყველაფერი რამდენ ხანს გასტანს, მაგრამ ამ მოვლენების უკან დატრიალება წარმოუდგენელია. საქმე ახალ, ხელახლა დაბადებულ ქვეყანასთან გვაქვს. სამოქალაქო საზოგადოება დიდი ხნის მანძილზე ყალიბდებოდა და ახლა ის უკვე გვაქვს. ამერიკელები ხშირად კითხულობენ, რატომ არ ვიბრძოდით ადრე, რატომ არ ვსაუბრობდით მკვლელობებზე, რატომ არ ვმართავდით დემონსტრაციებს. წარმოიდგინეთ, პარლამენტში ერთი ადამიანიც კი არ არის, რომელსაც ალტერნატიული ხედვა ექნებოდა. თავისუფალი მედია, როგორც ასეთი, არ არსებობს. ბელარუსები არ უნდა დავადანაშაულოთ იმაში, რომ აქამდე ყველაფერს ითმენდნენ. დღეს სამოქალაქო საზოგადოება დაიბადა და წარსულში დაბრუნება უკვე შეუძლებელია. რა მოხდა? როგორც თქვენ თქვით, 20 წელი ქვეყანა ითმენდა და დღეს უცებ ამხელა გარდატეხას ხედავთ. დემონსტრაციები, რა თქმა უნდა, წარსულში ყოფილა, მაგრამ არა ისეთი მასშტაბების, როგორიც ახლა. Рам შეუცვალა ხალხს აზრი. Да, спасибо, отличный вопрос. Просто отличный вопрос, и я считаю, и что это ეს ძალიან კარგი შეკითხვა. ვფიქრობეს, რამდენიმე ფაქტორის კომბინაცია. პირველ რიგში ეს არის დიდი წყვეტა არქაულ სისტემასა და ქალაქურ საზოგადოებას შორის. არქაული სისტემა თითქოს ნახევრად კომუნისტურია, მაგრამ შიგნით მას ქურდები და კრიმინალები მართავენ. ეს ძალიან დიდი კონტრასტია.
Меоре, да аранаклеб мишнолуани фактори исаром беларусебс гаучндат информациис альтернативули цқароеби. Месаме фактори ахали оппозициис гачена. Цвели системури оппозиция процессебс чамурчебода. Ме кетс вихри цвели оппозициис цинаше да эс саджародац гамикетебия. Мат удидеси роли итамашес эрис гауцзебаши, маграм впикроб ахал оппозициас упрометис михцева шеуцлия. Ахалгазрдеби русуладац саубробен, рац залиан мишнолуания да саертот. Ме впикроб беларус сами эровнули ена унда хкондес. Эс швейцариул модельтан да гуахлуэбс. Როგორ ფიქრობთ, ციხანოვსკაია მზადაა მართოს ქვეყანა? Თუ ახალი არჩევნები დაინიშნა და ისავარაუდოდ ოპოზიციის კანდიდატი იქნება, გამარჯვების კარგი შანსები ექნება. Მზადაა ის ბელარუსის პრეზიდენტობისთვის. Да, я всерьёз считаю, что нам нужно повзрослеть. Ფიქრობ, რომ უნდა გავიზარდოთ. Постсобчёта სიურსეში ყველა ქვეყანა უნდა გაიზარდოს და უნდა შევიწყვიტოთ პრეზიდენტის თანამდებობაზე ჯეიმს ბონდების ძებნა. Უფრო მეტად უნდა ვენდოთ მორალურ ადამიანურ მახასიათებლებს. Светлана синамдулеши даамткица, რომ შეუძლია ძალიან სწრაფად ისწავლოს. Შეუძლია წარმოუდგენლად მძიმე წნეხის ქვეშ იმუშაოს და დაამტკიცა, რომ არ ეშინია გვერდით შემოიკრიბოს ადამიანები, რომლებიც გარკვეულ საკითხებში მასზე ჭკვიანები და მასზე კომპეტენტურები არიან. ეს კი ნამდვილი ლიდერის მახასიათებელია. ასევე ვფიქრობ, ბელარუსისთვის ქალი პრეზიდენტი, მით უმეტეს ასეთი ლეგენდარული ისტორიის მქონე ქალი, ქვეყნისთვის სასიკეთო იქნება. Ცხადია, რომ ქვეყანაში პოლიტიკური რეფორმა გვჭირდება. Ჩვენ ვერ შევძლებთ ვიცხოვროთ ასეთ საპრეზიდენტო რესპუბლიკაში, რადგან მას აქვს პოტენციალი ნებისმიერ დროს მივიღოთ ახალი ლუკაშენკო. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. Მე იამე ორმეშველი ვარ. მომავალკვირასაც შემოგვერთით აქ ტევე პირველზე. მანამდე კი გვესტუმრეთ ვებგვერდზე www.amerikishma.com. ასევე შეგიძლიათ შემოგვერთდეთ ჩვენი Facebook-ისა და Instagram-ის ოფიციალურ გვერდებზე. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით, თქვენ კი გახსოვდეთ, რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.